მოგეს სალამებით ყველა ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესონზე, მე ვარ მიშო. და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ Mozilla Firefox-ის შემწვალელი ვიდეო გაკვეთილების კურსს. გადავდივართ შემდგომ ვიდეო გაკვეთილზე, სახელწოდებით თუ როგორ უნდა შევინახოთ საიტები Mozilla Firefox-ში. პირველ რიგში გავხსნათ ჩვენი ბრაუზერი და გადავიდეთ რომელიმე საიტზე, მაგალითად facebook.com. ესეც ასე როგორც ხედავთ Facebook-ი გახსნა და ამ საიტის შესანახად ჩვენ უნდა დავაჭიროთ settings, ამის შემდგომ დავაჭიროთ save page. და აქ შეგვიძლია ავირჩიოთ ჩემო მეგობრებო თუ როგორი სახით შეინახოს ტექსტური ფაილი, შეინახოს ლინკი, შეინახოს თუ მთლიანად ტექსტური ფაილითა შეინახოს და ლინკით. ნუ ჩვენ შემთხვევაში ჩვენ გვაწყობს რომ მხოლოდ და მხოლოდ ლინკი შეინახოს, ანუ ცხელი კლიკაბერული ლინკი, რომლის დაჭერის შემთხვევაში პირდაპირ გადავა Facebook-ი პირდაპირ გადავა Facebook-ზე ჩვენი Mozilla Firefox-ი. დავაჭიროთ ასე ვქოთ და ამის შემდგომ დავაჭიროთ saves. გადავიდეთ ჩვენს დესკტოპზე და როგორც ხედავთ მეგობრებო, აიქ არის პატარა ფაილი, რომელსაც ახატია Mozilla Firefox-ის ლოგო და აწერია Facebook login in or sign up. ანუ ასე ვთქვათ, Facebook-ში შესვლა ან რეგისტრაცია. დავაჭიროთ მასზე ორჯერ, დავაკლიკოთ და როგორც ხედავთ, ავტომატურად იქნება Mozilla Firefox-ში, რის შემდგომაც იტვირთება Facebook საიტი. აი ესე შეგვიძლია ჩვენ მეგობრებო ძალიან მარტივად შევინახოთ ნებისმიერი სასურველი საიტი ჩვენს დესკტოპზე ბრაუზერი Mozilla Firefox-იდან. დღეისათვის კი სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Misho 1207.